შემდეგი ჩვენი სტუმარი, რომელიც ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, ნინო კალანდაძე, რომელიც 2008-2012 წლებში იყო საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და საინტერესო იქნება ძალიან მისი შეფასებების მოსმენა ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც როგორც ამბობენ, დავით გარეს უკავშირდება, მაგრამ ზოგიერთი ამას არ ეთანხმება და ამბობს, რომ საერთოდ კავშირში ეს არ არის ამ თემასთან და ხელისუფლების პარტიული კულების ჩაწერას, ნუ გავარკვევთ ამ ყველაფერს ქალბატონ ნინოსთან. ქალბატონ ნინო, გესმით ჩემი ხმა? მესმის შორიდან კი და წვეტილად. ანუ შევეცდები, გაგაგონოთ ჩემი შეკითხვა. აი ახლა უკეთმის. კი ბატონო. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბოლო დროს თქვენ, ასე ვთქვათ, მიზანში ყავხართ ხელისუფლებას ამოღებული, რაც უკავშირდება, როგორც ვახსენე, აზერბაიჯანის საქართველოს რაღაც ტერიტორიულ დავას. მე მინდა გაიხსენოთ თქვენ 2008-2012 წლებში რა იყო ის ფაქტორები, რამაც განაპირობა, ასე ვთქვათ, და განაპირობებდა და განაპირობებს დღესაც დავით გარეჯის ქართული ისტორიული ძეგლის გარკვეული ნაწილის არსებობას აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, რა ისტორიული და იურიდიული ფაქტორები არსებობს ამ რო აუხსნათ მოსახლეობას და თუ ვინმე ასე ვთქვათ ცდილობს მათ მოტყუებას, აი ეს რო არ დაუშვათ მოკლედ რა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, საღამშვიდობის. პირველ რიგში, რაც იმ თავითვე უნდა ითქვას და თქვენი შესავალიც ამას მოწმობს, არის ის, რომ აქ აშკარაა, რომ ფაქტების მიზანმიმართულად ერთმანეთთან დაკავშირება ხდება, რომლებიც სინამდვილეში ერთმანეთთან კავშირში არ არის. ამას ეხება ჩემი განცხადებაც, რომლის რაღაც რომ სტირაჟირებაც ხდება და რომელზეც სადაარათ აპელირება ხდება განცხადებაზე, რომელიც სულიად კონტექსტიდან არის ამოგლეჯილი. მაგრამ ვიდრე ამაზე გადავიდოდე, ისევე სპეკულაციურია ჩემი 2012 წლის განცხადება, რომელიც საერთოდ ვერ იქნება კავშირში 2007 წლის საქმესთან. როგორც მთლიანად რიტორიკა გარეჯის შესახებ, ანუ რიტორიკა გარეჯის თაობაზე აგებული, რომელიც ასევე საერთოდ არ არის კავშირში 2007 წლის საქმესთან, რომელსაც პროკურატურა თითქოს და იძიებს. ანუ კომისიის წევრები, რომლებიც 2007 წლის საქმიანობის ბრალდებით არიან დაკავებული, საქმიანობაზე ბრალდებით არიან დაკავებული, საერთოდ არ არის კავშირში გარეჯთან. ანუ აქ არის საუბარი დემარკაცია დელიმიტაციის პროცესში თითქოს აღმოჩენილ დარღვევებთან, რომელიც არ ეხება გარეჯს. ანუ იმ თავითვე, როდესაც დავით გარეჯის ხსენება ხდება და ეს თუ ზუსტად დავაკვირდებით და გაწაფული ყური ამას მაშინვე ამოიცნობს, დავით გარეჯის ხსენება ხელისუფლების მხრიდან, ისევე როგორც სასულიერო პირების, ზოგიერთ სასულიერო პირების, ასე ვთქვათ, ზოგიერთ სასულიერო პირების მხრიდან სასპეკულაციო თემა ხდება მაშინ, როდესაც პოლიტიკური სიტუაციის გამწვავების მცდელობას აქვს ადგილი. ანუ მაშინ, როდესაც საზოგადოების ყურადღების რაღაცნაირად ხელოვნურად აჟიტირება გვინდა. კაპიტანო, თქვენ თუ გაქვთ ეს რუკან ანახი? ეს რუკან ანახი გაქვთ თქვენ? მე არა მაქვს ეს რუკან ანახი. ესეც მოწმობს იმას, რომ ჩემი სახელით და ჩემი განცხადებით სპეკულირებაც არ ხდება ხელოვნურად, იმისთვის რომ ასევე რაღაცნაირი მცდარი საზოგადოებრივი აზრი შეიქმნას ამ თემის გარშემო. მე ვერ მექნება ეს რუკან ანახი, იმიტომ რომ აქამდე არანაირი არსები, ასე ვთქვათ, არსებით დაინტერესება არ გამომიჩენია, იმდენ თამდათ მე ამ კომისიის წევრი არასდროს ყოფილვარ, მე ამ კომისიაში არ მიმიღე მონაწილეობა, უფრო მეტიც 2007 წელს საერთოდ არ ვიყავი საგარეო საქმეთა სამინისტროში და არც არასდროს ვკურირებდი ამ მიმართულებას. ხო, მაგრამ ინფორმაცია ჰქონდათ ალბათ, ხო? რამე? ინფორმაცია რასაკვირველია მქონდა დემარკაცია დელიმიტაციის მიმდინარე პროცესის თაობაზე, რომელიც მიმდინარეობს 96 წლიდან, ინფორმაცია მქონდა ასევე თავად კომისიის თაობაზე, უშუალოდ მოლაპარაკების საგანი რა იყო სხვადასხვა ეტაპზე კომისიისა, მე ამაში ჩახედული არ ვიყავი, იმიტომ რომ უბრალოდ საკურაციო სფეროები იმიტომ არის გამიჯნული ერთმანეთისგან, რომ ძალიან დიდ მოცულობითია საგარეო საქმეთა სამინისტროში, ასე ვთქვათ, მიმართულებების რაოდენობა.
მეგობარი რომ რაღაცა რუკა იყო დაკარგული და უნდა მოგვეძებნა ამაზე. არასდროს არავითარე ხსენება ამაზე არ ყო. არასდროს არავის არ ხსენებია რომ რამე რუკა არის ან დაკარგული ან დამალული ან უნდა იქნას მოძიებული, უფრო მეტიც არასდროს არავის ეჭქვეშ არ დაუყენებია ის რომ გადახედვას ასე მარტივად არ ექვემდებარება სახელმწიფოთა შორის არსებული შეთანხმება, რომლის პროტოკოლიც ადგენს იმ რუკას, რომლითაც შემდგომ სახელმწიფოები ხელმძღვანელობენ საზღვრის დემარკაციისა და დელიმიტაციის თაობაზე. და სწორედ აქ ჯერ კიდევ 96 წელს შეთანხმდა 38 წლის რუკა, რომლის მასშტაბადაც განისაზღვრა 1,500,000 რუკა და ამას ადგენს თავად პროტოკოლი. ეხლა ეს 1,200,000 რუკა, რომელზეც ახლა არის საუბარი და ბრალდება, არის იმდენად აბსურდული, რამდენადაც მაშინ ეს ბრალი პირველ რიგში უნდა წაუყენო იმ კომისიის თავმჯდომარეებს, რომლებიც ამ კომისიას ხელმძღვანელობენ, ბოლო 8 წელიწადია ხომართალია. თუ ესე იგი ვიღაცას უკვე ქონდა იმ თავითვე ეჭვი, რომ არსებობს რუკა, რომელიც შეიძლება უფრო სასარგებლო პირობებს ადგენდეს საქართველოსთვის თეორიულად, ხო? მაშინ სად იყო დავით დონდუა მაგალითად, რომელიც არის ამ ხელისუფლების წარმომადგენელი და საგარეო საქმეთა სამინისტროში მინისტრის მოადგილე, რომელიც კურირებს უშუალოდ. სად იყო პატივცემული დარასელია თუ დარსალია, რომელიც ასევე წლებია ხელმძღვანელობს ამ კომისიას და მაშინ მასაც უნდა მაშინ იგივე ბრალდება პირველ რიგში ზემდგომ პირებს უნდა წარ დგინოთ, რომ რატომ თქვენ არ გამოიჩინეთ ინიციატივა, მოგეძიათ უკეთესი რუკა, უფრო ხელსაყრელი რუკა. ჯერთი დავიწყოთ იქიდან, რომ ეს 1-200-იანი რუკის ხელსაყრელობა ეჭქვეშ დგება. ასევე გავაგრძელოთ რატომ დგება ეჭქვეშ, ეს რო აღვსნათ. ეჭქვეშ დგება იმიტომ, რომ ექსპერტების მოსაზრებით ამ რუკის დადარება, როდესაც ხდება, არ ემთხვევა ანუ ერთი არის კარტოგრაფები რას ადგენენ, ხო? და შემდგომ მიწათდამდგენები რამდენად ასახავენ გეოგრაფიულ ელემენტებს და ობიექტებს ალბათ, ხო? და ამიტომ ცდომილებაშია იმ რუკასთან, რომელიც არის პროტოკოლით გაწერილი და შესაძლოა საერთოდ ადგენდეს. ან ოფიციალურად გამოუსადეგარია პირველ რიგში და შინაარსობრივად შესაძლოა გაცილებით უარეს პირობებში ჩაგაყენოს ვიდრე ის რუკა, რომლითაც ხელმძღვანელობთ. ამიტომ ასე მარტივად ვიღაცის მიერ დახატული რუკის, რომელიც ორიგინალიც კი არ არის, გამოყენება შეუძლებელია, შეუძლებელია საერთოდ მოლაპარაკებებში წარმოადგინო, ხო? ანუ ორიგინალი არ არის, რას ნიშნავს? ანუ ხელმოწერები არ არის და ორიგინალი არ არის ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის დამოწმებული რუკა, ანუ ასლები, რომელიც თითქოს და ილიჩოვას კაბინეტიდან ამოიღეს, რომელიც მე აღმოჩნდა, რომ სულ არ იყო ილიჩოვას კაბინეტიდან, არამედ გადაბარებული იყო და კი არ ამოიღეს, არამედ ოფიციალურ დოკუმენტაციას განეკუთვნებოდა. ეს ასლები იყო ასლები და არ იყო დამოწმებული და როგორც ახლა მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებისგან და პროკურატურის ჩვენ მონაცემებიდან ირკვევა, ორიგინალი სწორედ მოსკოვში მოიძიებოდა. ესეც რამდენად სიმართლეა, არავინ არ იცის, რასაკვირველია, როგორ შეიძლება მოსკოვში მოძიებული რამის მიმართ ნდობა გააჩნდეს დღეს ოფიციალურ თვილის, მაგრამ ახლა საუბრობენ იმაზე, რომ ოფიციალური ორიგინალი დოკუმენტი რეალურად იმყოფებოდა რუსეთის არქივებში, რაზეც წვდომა შეუძლებელია ქონოდა რომელიმე ექსპერტს, ხო მართალია? და ბრალდებენ იმაში, რატომ არ მოიძიეთ შესაძლებლობები, რომ ორიგინალი მოგეპოვებიათო, რომ თუნდაც ეს სახელმძღვანელო დოკუმენტად გამოვიდა. მაშინ მის ზემდგომს რატო არ თხოვენ პასუხს? მაშინ ივერი მელაშვილი რა შუაშია? მაშინ მინიმუმ კომისიის თავმჯდომარის დონეზე ხო უნდა დადგეს ეს პასუხისგებლობა? თუ ასეთ აბსურდზე შეიძლება იყოს საუბარი. მეორე, არ მინდა ამ დეტალებში შევიდეთ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ამ აშკარად პოლიტიკურად მოტივირებული საქმის უკან მდგომი პირების ინტერესი სწორედ ეს არის, რომ ჩვენ შევიდეთ რაღაცნაირ კარტოგრაფიულ დეტალებში, რომელშიც სინამდვილეში ვერც ვერავინ ერკვევა, გარდა კონკრეტული ექსპერტებისა, რომელთა რაოდენობა საქართველოს ცოტა, მითუმეტეს ვერ ერკვევა საზოგადოება და არ აქვს ვერ გაიგებს აქ სინამდვილეში. ხალხის დაბნევის მის ხო არ არის? ხალხის დაბნევა ხო არის? ეს არის ეს არის სინამდვილეში, ეს არის ასევე გამოწვრთნილი FSB-ს მეთოდი, რომ როდესაც საზოგადოების მანიპულირების მცდელობას აქვს ადგილი, რომ მათზე რაღაცნაირი ფსიქოლოგიური ზეწოლა მოახდინონ, შესთავაზონ ისეთი ფაქტები, რომელიც შესაძლოა რაღაცას ემყარებოდეს, მაგრამ ამის გადამოწმების რესურსი არავის არ გააჩნია. იმიტომ რეალურად დაინტერესებული საზოგადოებაც კი ვერ გაერკვევა ამ რუკებში, რომ მართალია, ეს არის ძალიან სპეციფიური საქმე, რომელიც ესმით მხოლოდ ექსპერტებს. ეხლა რატომ არის ეს საქმე პოლიტიკურად მოტივირებული?
პირველ რიგში, იმიტომ რომ ძალიან საეჭვოდ ამ საკითხით საუბარი დაიწყო ხელისუფლებამ არჩევნებამდე 4 კვირით ადრე. მეორე, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ამ საქმის გარშემო ინტენსიური მუშაობა დაიწყეს აგვისტოში, ანუ ნიადაგი მზადდებოდა უკვე არჩევნების წინ. მესამე, იმიტომ რომ საკითხით სპეკულირ ხდება ისეთი ემოციური თემით სპეკულირება, როგორიც არის გარეჯი და რეალურად ეგრეთ წოდებულ სამართლებრივ საქმეს საერთოდ არ აქვს შემხებლობა გარეჯდან და რაც მთავარია, მათ მიერ შექმნილი საქმე არის სრულიად თეორიული, ანუ არაფერს არ ეფუძნება. მათ აქვთ საქმე, რომელსაც რეალურად არ ყავს შემსრულებლები, არ აქვს დანაშაულებრივი ქმედება, არ აქვს დანაშაულებრივი შედეგი, რომლის გამოც შეიძლება ვინმეს რამე პასუხი მოეთხოვოს და არ არსებობს მოტივი, რის გამოც შეიძლება ვინმეს პასუხი მოთხოვო. ანუ საქმე პრაქტიკულად ყველაფერს მოკლებულია. ამავდროულად, რაც უთხუარ ფაქტებს ეფუძნება, არის ის, რომ ამ თემატიკით სპეკულირებას ახდენს ვინ? ღიად პრორუსული ჯგუფები, როგორიც არის ირმაინაშვილის ეგრეთ წოდებული პატრიოტთა ალიანსი, როგორიც არის სანდრო ბრეგაძის ეგრეთ წოდებული მარში, ქართული მარში, ამ თემით აპელირებს ერთი პროდასალური ჯგუფი, მითხარით, რომელიც ამ თემაში ხელისუფლების რიტორიკას იმეორებს. ა ვერცერც ვერ მონახავს ამას. რა მიზანია? სამაგიეროდ არის. ძირითადი მიზანი. სამაგიეროდ ამ საქმეზე გამოდის ზურან ოღაიდელი, რომელიც ცდილობს, რომ ბრალდების საქმე გაამყაროს. ამ თემაზე ოღაიდელიც რუსებთან კავშირში ძალიან საეჭვო რეპუტაციის, ესა რა ქვია, ლორდ კიფანიძე, რომელიც ცდილობს, რომ აქ ბრალდების საქმე გაამყაროს და ისევ ხდება თემით სპეკულირება, რომელიც სინამდვილეში არ არის კავშირში ბრალდების საქმესთან და ამ ყველაფერს ემატება სრულიად გაურკვეველი წარმომავლობის და ამ დაინტერესების ხალხი, როგორიც არის ვინმე დავით ხიდაშელი, იგორ გიორგაძესთან დაკავშირებული მაისურაძე, რომლებსაც საქმეში ჩამოაქვთ რუსული რუკა, რომელიც არის მოძიებული ოკუპანტი სახელმწიფოს დედაქალაქში და რომლის საფუძველზეც არსებობს ერთადერთი ადამიანის ჩვენება, ეს არის მამა კირიონი, რომელსაც არც კომისიის საქმის დეტალები უნდა ცოდნოდა, არც იმ კომისიაში უნდა მონაწილეობა მიეღო, რასაც ეფუძნება მისი ჩვენებები, ამ ინფორმაციის ფლობაც არ უნდა შეძლებოდა მას, იმიტომ რომ იგი არავინ არ არის ამ საქმეში როგორც ასეთი და თუ მაინც და მაინც აქ მაღალი იერარქიის ეკლესია არის, სასულიერო პირები უნდა იყოს ჩართული, აღმოჩნდა რომ თავად სინოდის წევრებიც კი არ არიან ინფორმირებული. ანუ ეს საქმე არის 100%-ით პოლიტიკურად მოტივირებული, სადაც საქმე არის ხელოვნურად შექმნილი იმისთვის, რომ მოხდეს ამომრჩეველზე ზეგავლენის მოხდენა, ეს ერთი, და მეორე, რადგან ეს გარეჯის თემა ზოგადად მწვავეა, ეს როგორც ჩანს გრძელვადიანი პროექტია, სასარგებლო პროექტი მოსკოვის ხელში, რომლითაც ყოველ ჯერზე ხელახლა მოხდება სპეკულირება, როდესაც ამისთვის სასარგებლო ნიადაგის რუსეთს რა ინტერესი აქვს? აი, თავარი ინტერესი რუსეთის რა იყო? რუსეთს ის ინტერესი აქვს, რა ინტერესიც აქვს საქართველოსთან, საქართველოს ყველა არჩევნებთან მიმართები და არა მხოლოდ საქართველოში. რუსეთი დადასტურებულად აქამდე თუ ჩვენ სპეკულირებდით წლების წინ იმაზე, რომ რუსეთი ერევა ჩვენ სუვერენულ არჩევნებში, ახლა დადასტურებულია, რომ მხოლოდ ჩვენთან კი არ ერევა, იგი ერეოდა ბრექსიტის არჩევნებში, იგი ერეოდა ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში. ეს არის დადასტურებული ფაქტები, რომელზეც მთელი მსოფლიო საუბრობს. მთელი მსოფლიო საუბრობს იმაზე, რომ საქართველოს არჩევნებში რუსეთი ჩაერევა და ეცდება აგრესიულად ჩაერიოს იმისთვის, რომ თავისი სასურველი ფავორიტი პოლიტიკური გუნდი შეინარჩუნოს ხელისუფლებაში. ამას აკეთებს რუსეთი საქართველოში 2012 წლის სრულ ტრადიციულად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მარ 3-ის წელობა, მაგრამ ეფექტურად ახორციელებს ჩვენ უახლეს წარსულში. 2012 წელს გავიხსენოთ ვლადიმერ ბედუკაძე და გავიხსენოთ ეგრეთ წოდებული ფარული ჩანაწერები. ვლადიმერ ბედუკაძეს შეგახსენებთ, რომ კრემლში დააჯილდოვეს მას შემდეგ, რაც მან ამ ფარული ჩანაწერების შედეგი გამოიღო. 2014 წლის არჩევნებში აღმოცენდა ვინმე ჰაკიმ პაშა, რომელიც აღმოჩნდა, რომ შემდეგ იყო ღარიბაშვილი და აიტვირთა, ეგ და გამოჩნდა თითქოს ჟვანიას საქმეზე ახლად აღმოჩენილი გარემოებები, რომელიც არასდროს არავინ არ შეისწავლა და არასდროს არანაირი არავის პასუხისმგებლობა არ დამდგარა და არასდროს არავინ აღარ დაინტერესდა. შემდგომ იყო ამ
სხეულით მანიპულირება, ეგრეთ წოდებული ფარული ჩანაწერები სააკაშვილი გვარამიასი, სადაც თითქოს და გადატრიალება იგეგმებოდა და ამაზე საქმე აღძრეს ვიღაცებზე საბურავების დათვის მტელობი და გასაკვირველია, ამასაც არანაირი გაგრძელება არ მოყოლია, იმიტომ რომ დაინტერესება იქ ფიქრობთ, რომ ეს საქმე საბოლოოდ მიხეილ სააკაშვილთან იყო? ეს არის უტყუარად რუსული სპეცსამსახურების ხელწერა. ეს არის ნაუკენები მიხეილ სააკაშვილის მიერ დაგეგმილი საქმე, სადაც 2012-ში თუ იყო ვლადიმერ ბედუკაძე, 14-ში თუ იყო ჰაკიმ პაშა და 16-ში თუ იყო ვინმე მიხეილ უკრაინოლოგი, ეხლა არის კირიონი და რუსული რუკა. ეს არის 100%-იანი პარალელები, რომელიც უბრალოდ ოდნავ საღათ მოაზროვნე ადამიანმა შეუძლებელია რომ ვერ დაინახოს. ასევე შეუძლებელია ადამიანებმა ვერ დაინახონ, რომ არ შეიძლება ბრალდება იყოს აგებული საქმეზე, რომელსაც არ აქვს დანაშაულებრივი ქმედება და არ აქვს დანაშაულებრივი შედეგი და მოტივის და ვერ ნახავთ ალბათ ადამიანს, მათ შორის ქართული ოცნების გულშემატკივარს, რომელიც დღეს არ იქნებოდა სოლიდარული ივერი მელაშვილის, ან რომელიც ეჭვ შეიტანდა ივერი მელაშვილის დანაშაულებრივ ქმედებებში ან მზაყრულ ძრახვებში. პრაქტიკულად, ან მათ შორის ელექტორალურათაც ეს საქმე რაღაცნაირად ვერ შეიკრა, იმდენად აბსურდულია და იმდენად ბინძურია და ეს ჩანს შევერაღებელი თვალით. ეხლა სააკაშვილამდე მივა თუ არა ეს საქმე, აქ ამოცანა არის რა, აქ ამოცანა არის. ყველა მიცის, რომ აქ არ არსებობს საქმე, რომლითაც ვიღაცის პასუხისგებლობაში მიცემა შეიძლება სამართლიანი გზით და სამართლებრივი გზით, ხო? აქ მთელი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ წინა ხელისუფლების მემკვიდრეობად აღიარებულ იქნას ის, რომ თითქოს და წინა ხელისუფლება მოლაპარაკების პროცესში იმ სამი მონასტრის, ასე ვთქვათ, დათმობას აპირებდა, რომ ის აღმოჩნდეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და ამ რიტორიკის შეკვრის მცდელობას აქვს ადგილი, მათ შორის ჩემი ხელოვნურად ამოგლეჯილი კონტექსტიდან განცხადებით, იქ ნოღაიდელის დადასტურებით, რომ თითქოს და უშიშროების საბჭოზე ეს მოცემულობა. ხომ არ ფიქრობთ, თქვენ ეს დაგიბარებენ პროკურატურაში? 2007 წლის საქმეზე მე ვერ დამიბარებენ, იმიტომ რომ მე ვერ მექნება ინფორმაცია რა ხდებოდა 2007 წელს, ხო? მომართალია. განცხადების, როგორ შეიძლება სპიკერს მოთხოვო პასუხი განცხადებაზე და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ითქვას 2012 წელს ჩემს მიერ გაკეთებული განცხადება არ ეხება ჩიჩხიტურს, რითიც სპეკულირება ხდება. ეს არის მიზანმიმართული დეზინფორმაცია, რომელიც ვრცელდება სახელისუფლებო მედიების მიერ. ეს არის კონტექსტიდან ამოგლეჯილი, იქ საერთოდ არ არის საუბარი სადაო ტერიტორიებზე, არამედ საუბარია სადაო ტერიტორიებს მიღმა არსებულ ძეგლებზე. უფრო მეტიც, იმის გამო, რომ ორაზროვნება არ ყოფილიყო საზოგადოებაში, იმიტომ რომ მაშინაც 2012 წელს, რადგან მაშინაც ივანიშვილის არჩევნები იყო კარცმომდგარი 5 თვეში, სპეკულირება მოხდა სასულიერო პირების მიერ სწორედ ამ თემით და სწორედ გარეჯის თემით და მაშინაც იმისთვის, რომ ყველა შესაძლო კითხვას პასუხი გაცემოდა, ზუსტად ორ დღეში დაზუსტებული განცხადება გავრცელდა ჩემი და საგარეო საქმეთა სამინისტროს, სადაც ძალიან კაფიოდ განიმარტა, რომ არასდროს არც ერთ ხელისუფალს 30 წლის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით ქართულ ოცნებას, არ დაუყენებია ეჭქვეშ დავით გარეჯის საქართველოსადმი კუთვნილებისა, ისევე როგორც არ დაუყენებია ეჭქვეშ და არ დაუშურია ძალისხმევა, რომ მოლაპარაკების პროცესში, როდესაც საბოლოო დემარკაციის ხაზი გაევლებოდა, საქართველოს საბოლოო ოფიციალურ ფარგლებში მოექცეს დავით გარეჯის კომპლექსი სრულად. ეს არის ფაქტი და ამ ფაქტს მოწმობს ისიც, რომ 2012-ში მესაზღვრეები, რომლებიც ამოვიდნენ ქედზე, ზუსტად ორ კვირაში დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდნენ. განსხვავებით 2019 წლის სალომე ზურაბიშვილის განცხადებებისა და ვიზიტის შემდეგ, როდესაც ისინი ამოვიდნენ, იქ გამაგრდნენ, მას შემდეგ არასდროს უკან აღარ დაუხევიათ და ახლა მიმდინარეობს სასაზღვრო ინფრასტრუქტურის მშენებლობა. ეს არის უპრეცედენტოდ ნეგატიური შედეგი, რომელიც ამ მოლაპარაკებებს დაუდგა და ეს არის კონკრეტული შედეგი, რომელიც ამ სახელმწიფოს დახვდება წინ სამომავლო მოლაპარაკებებში. იმიტომ შედეგი თუ რომელიმე განცხადებამ დააყენა, არის არა საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერის მიერ გაკეთებული, რომელსაც შედეგი არ მოყვა ის შედეგი, რომ დისლოკაციის ადგილზე გადავიდნენ მესაზღვრეები და მას შემდეგ პრობლემა აღარ ყოფილა, არამედ კონკრეტული უარყოფითი შედეგი დადგა მაშინ, როდესაც საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა ასეთი განცხადებები
და ესეც შეუძლებელია არ იყოს ურთიერთკავშირში, იმიტომ რომ როგორც დავით ხიდაშელის ჩვენებიდან ირკვევა და ინტერვიუდან ირკვევა, 2019 წელს ზუსტად მაშინ, როდესაც სალომე ზურაბიშვილის ვიზიტი დაიგეგმა აზერბაიჯანში, დაიწყო ივანიშვილმა მუშაობა ამ რუსული რუკის მოძიებაზე. შეუძლებელია ხო ეს არ იყოს ურთიერთკავშირში და შეუძლებელია ეს არ იყოს FSB-ს საქმიანობის ხელწერა. კი ბატონო, დიდი მადლობა. ქალბატონო, ეგ ასეთი მრავლის მომცველი ანალიზისთვის და ზუსტი ანალიზისთვის 9-ზე 9-ია რაც ხდება და მე მგონი ხალხის ხდება ამას და ხელისუფლების მიზანი რომ საარჩევნო მეკონია რომ ხდება. ეგ საარჩევნო მიზანი რომ რაღაც ქულები ჩაეწერა მე მგონი პირიქით მის აწინააღმდეგოდ მუშაობს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გისურვებთ წარმატება და თქვენ ცენტრს უსურვებთ წარმატებას ასევე.